Shit. Okay. Shit, du hast Lehrdi. Wer war Präsident? Was ist denn? Gerara. Was ist das? Ara. Gerara. Prämmo, Ori Helix Michira, so Army Kankale, das Helix Pizza. Aro so lief. Ай, ძალიან ცივა. Ინებით. Ფოტოგრაფი. Ჩადი კონსენსი. აცესალ ჩახარ მარა. ჩემი კაშნი ნახე. გამარჯობათ. გამარჯობათ, რაგნებო. გვდაში რამდენს გამიყვანთ? Არაფერი საქმე არ მაქვს დაში, მაგრამ მაინც. გვდაში. ვალერია წოვს უკვე წრო. წამო, გამოვიდა. გაზი რო ჩავასხა თქო. და მე მითავდება აი შეხედე. აა, გაზის ფულს წინასთან. წინას არ ვერ მაქვს. ანუ უნდა ავიდე რა მე ჩანთებს დაგიტოვო ფაქტი. არა, მე ვეგენდობით ვაი. და რამდენად? ვალერია. რა არის? არ მე. გვდაში რო ვალერ, აქედან გვდაში რო ვალერი ჩაუვლებრივია ნორმალური. ეს ყავს. ოი ხო. Ხა ეხა ზაპრავკიდან ამოვედით ეხა გაზის. ჯორჯემ ბესტ კარდი. ჩვენი მთავარი ადმინი? მთავარი. მთავარია ეს გოგო აი. მთავარი. გადამიზე ბავშვი. როგორ? აუ, ძალიან მაგარი გამოდის. ოპა! სატენი არ გაფამსი? სიო, მოკდა. დაგვეხა. აა, ვინ დაქსინა თუ კაცრავად იქნებ გითხრათ? კაცრავად ვერ გავიდე. ვინ დაქსი? გოგო მომეწყო. არა. საწავედი. გინებავთ და თაგარდი ხარ? აი რა. ახვამდის ვაფშე. აჰა. გადაიდე. გადაიდე. რა მე. ის გადაგო. ეს ყო. იქამ და დაქნას. უკაცრავად. გამარჯობა. გამარჯობა. მაგნიო, გასწრო. იქემ გადააყენოთ მანქანა. რატომ? გადა. რატომ? არ გვესები. არ გვესები. რატომ უნდა გადააყენოთ? არ გვესები. არ თქვენი მანქანა არ მოსული. შენი რომ მეტყვი. პრეტენზია არ გაქვს. შენი რომელია? არ ვარ მე ამ ჯგუფის ადმინი. ახლობელი ვარ ამ ჯგუფის. ნავადუში ვაბუქსაუტუ უკანა. წინა. ნავადუში ვაბუქსაუტუ უკანა. რომელი გირჩევნია წინა აბუქსაუს თუ? მაგრამ აქ და მხარი ვაბუქსაო? ჰა? უკანა. უკანა? ვე ბარა მე. ტარატატა. აპა მო. დაგვაც ერთი აბა. მიდი, მიდი. შოუში გამართხა რაღაცა. ქვა ხო არ იყო შეგი? ერთი, ერთი. Ну, где-то. Да. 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 Да.
რამდენ ხანს უყურე უყურე რამდენ ხანს უნდა უყუროთ ორ მანქანას ხო მარტო ორ მანქანისაც აგე შეიძლება ორი აგე მესამე გადაიდე მესამე აი მე ვაიმე მესამე კი არა ნახეთ ქალაქში რამდენი მანქანა ყველა ჩვენიანია ვაფშე აი მეოთხე ვოდი აი აი მეოთხეც აუ რა მაგარია იქნებ დაგვეხმაროთ მოგვიდე კი იქნებ ბაო შენ ჩაგაზავე მიდი რა USB-ში რო გადაიტანე USB-ში არა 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 ადგილზე აზრი არა USB-ში დაიტერე რა თქვენ კიდე აქ ხართ აგნიბო თუკაც ეს კაი საჯი შეესაძი სასიძობიში სამიგრია ოჯახი ადმინი დაგვანახეთ ადმინი დაგვანახეთ აჰა ადმინი აი ადმინი რა ადმინი ჩემი სურათები დაიკაცა ე ფონიკა აუნიკა გაგატან და ხო და მე მაინც გამომიწვევს ეს კლასისგან მარტო ხმა დარჩენილიო მართალია? რა? ისემს ნუშე ნუშე იმას კი რა დაკავშირი მარტო ხმა? რა ვიაბა? რა ჩასაყლაპები ხართო? ჩაკლაპები. მაშ მაშ ისეთი შმილი ვარ. რა ვდიგე ფოტოს? რა ჩასაყვა. ასე. რა როგორ მომწერ და თარაბევრი ასე. ლაივი გაქვს ჩართული? შეკრებას გაქვს ხო? მალე შევიკრიბები და საბარგული და თბილისის სიცოზე კარგი ხედი. შემიტო ნიკა ეს გამოხვალ. ნიკა ფესა. შენი არის ხალხი გაგვრაზვა. ხუნდაც ეს ჩაიგავი და ზა და ისე მოძვალი. რა. მაგრამ დისკს აკრაზვა ფაქტს. ცივა, ცივა. ეს დაგვი. მართა დიდი ზღვა. არ იყო გრე. აი ხა ძალიან არა, მაგრამ აი ოდნავ რა. ისე. აბი სწორად დგას, მაგრამ ხო ძაზ ვარ აი ფახფახებს ესე დისკი რომ ის. და ისე ამ ოდნავ შეგვიდა რა მიხდები რა. მოიცა ორწამო. ძალიან შეიძლება მაგრამ. არა, ჩახა. მოიცა, აჰა, აუ. აჰა. კაი. მოკლედ. ეხა ჩვენ მაგე წავალთ. ჩან ვარ უკაცრავად. ფოტოებს გადმოვიწერე. ბაუარი ისა გეოგან ბესტ არის PR მენეჯერი. და ხელფასი რამდენი? ბაუს ტელეფონიდან სულაი. მიღებ, მიღებ, კარგი ჩან. ო, გიდია. C-კლასი ჯობია ეს კლასო ხა. მოიცა გავაგდებინე ხა. კაი, იყო ჩვენი პასუხი ალბათ მიხვდი. ვერდი თუ თია გადადეკ მოდი. და ესე კენტალო. არა, ნუ გააჩნია ხარ ასაბობ რაში ჯობია, ნუ გაფუჭებაში ჯობია, ცეკლასი ესკოს ბევრი ჯობია. და რა უნდა რაში აინტერესა? ანუ პროსტო დააწერა, ცეკლასი ჯობია ესკოს. გამოდი ნახებას ხან. ჰა? ლაივი ხარ გამოგვიწვი ბატონო, რა ხოზერია? ხა ჯობია გავკავშირე. მაგრამ გამშიდობებით. და საუნდი დაუნჩდება ბიჭო. ჯე კლასის არის. აბა ჰეს, აბა ხოთ. აბა ჩვენიც.